Da, kide verti preskonferentsia media centrshi amjrat Irakli Melashvili atares preskonferentsias da chven pirda pretershi gdavozot. Popobdem matetsva tsartserebit maisuri tsartserebit damkvirobleb. Mana magra mati identifikatsia vor qteba. Kvemo katli bolnisi tsurdavits 19 da 62 ubnebi gverdigverdze arian orivegan azleven khmas shedian ertubanze gadadian meore ubanze 21 ubani sopeli geta ubanshi sheiqa khalkhi sheiqvanes utsqo pireban da khteba matze zetsola. Saqvari da tserilia 27 ubani kabinashi sheqavda azaleben khutiani shemokhazva sakatsasivari დაწერილია ძველი ქვეში ამ უბანში მარკირების სიტყვე გათავდა დმანიში უცნაურობები ხდება 42 და მეორე უბანზე ბეჭედი გაფუჭდა ბეჭდის გარაშე ხდებოდა ხმის მიცემა ეხლა იძახიან რომ აღმოფხვრეს მაგრამ რას ნიშნავს ამ აღმოფხვრა ბეჭედი საიდან გაჩნდა ახალი ჯერჯერობით ვერ დავადგინეთ 23 უბანი საოლქო საარჩევნო კომისიაში დაფიქსირებული იყო რომ 48 აურჩეველია მისული თავად უბანზე იმავე პერიოდში დაფიქსირებული 32 აურჩეველი ჩანაწერთა წინგში 46 უბანი ტიზილ ქისილი 50 აურჩეველია რეგისტრირებული ბიულეტენი იყო მიტანილი 200 ეხლა იძახიან რომ ბიულეტენს ბიულეტენებს დამატებით შეიტანენ თუმცა რატო არ იყო შეტანილი აქამდე ვერ დავადგინეთ შემდეგ ქუთაისში იმერეთში 77 უბანზე დამკვირვებლებს უზღუდავდნენ შესვლას ძალიან ბევრ უბანზე აქაც ბიულეტენები ნაკლები რაოდენობით არის შეტანილი და არის სირთულეები 72 უბანზე მაგალითად 1200 არის აკლია ბიულეტენები როგორც პროპორციულის ისე მაჟორიტარულის 62 უბანზე დაფიქსირდა უმრჩეველი რომ წინასწარ შემოხაზული ბიულეტენები ჩევიდა და დაწერილია საჩივრები დახურული უბნიდან ქუთაისში ოცნების წარმომადგენლები გამოყარეს 39 უბანზე უცხოპირები იყვნენ საარჩევნო უბანში და აღთავსეს ზეწოლა სამტრედია მ19-19 უბნებზე გამოართვეს კამერებს აკრებული დაფიქსირდა აღებულია ტელევიზორით ტელევიზიით 23 უბანი იანეთი პოლიციის უფროსმა დააკავა ლერი კოხრეიძე, იმიტომ რომ გადახა ეს არის მარშრუტის ზღოლი, რომელსაც გადახავდა ოცნების მომხრეები. მე-40 უბანი და ოცნების დამკვირვებელი გაძევებული იქნა უბნიდან. მე-15 უბანზე ნაციონალები აღდგენდნენ ზეწოლას ამომრჩევლებზე დაწერილია ჩვენ წარმომადგენლის მიერ საჩივარი. ვანი კოალიცია ქართული ოცნების დამკვირვებლები არ შეუშვეს ადგილობრივი ჟურნალისტების მისვლამდე 97 უბანი ქუთაისის უბრუნდები 97 უბანზე დაფიქსირდა ფაქტი როგორც ჩანს ამბობენ რომ იყო კარგი შედეგი ოპოზიციისათვის ჩააგდებინეს ერთ ამომრჩეველს ბიულეტენი რომელიც ზეცარ იყო ხელმოწერა დააფიქსირეს ეს დარღვევა მივიდა საოლქო კომისიის წევრი და ეხლა უკვდება ეს იყო ირაკლი მელაშვილის ბრიფინგის დარღვევებზე საუბრობდა.